იქნება ამაში, აი ამაში მჭიდში. აი ესეთი ზამბარა აქვს, მჭიდი არის ფოლადის, ნუ რავი რაღაცა ძალიან ყოჩაღი მჭიდი აქვს რა. იდება აი ეს, შეხედეთ. ჩაკეტებთ. ყველა მაკაროვის სისტემის იარაღს აქ აი ესეთი რკინა აქვს. ზონარზე რა, ბრძოლის დროს რაღაცა ან დევნის დროს რომ ამოგივარდეთ, ზონარი იყო ჩამოკიდებული რა და ან აფეთქდა რაღაცა, გადავარდით, იარაღი რო არ დაკარგულიყო. ამისი მშობლიური კაბურა არა მაქვს, ჯასადები არის ძალიან უცნაური, იმიტომ კაბურაში დევს თავის საწმენდი, თავისი მეორე მჭიდის ჩასადები და ასე შემდეგ. და ტყავისაა და რაღაცა რა და აი გარედან უნდა ჩამოგიკიდოთ რაღაცა ძალიან სასაცილო რაღაცა იყო. ანუ მოუხერხებელი და ასე შემდეგ. ტყვიაზე კიდე გეტყვით ერთ რამ, ვერაგული ტყვიაა, ბრტყელთავიანი და შიგნით ეს ანუ ზემოდან აი ეს გარსი თითბერის აქვს, შიგნით არის ტყვია. და ის ტყვია თუ გაადნობთ, აი რო გამოადნობთ ტყვია, შიგნით ადის ფოლადის პატარა სოკოსებური ფოლადის აი ეგეთი ჩხირია და ზემოდან პატარა კუდი, ამაში კიდე ეგ გაზის. ანუ ეს რო რამეს მოხვდეს ეს ტყვია,.